ჩემი აზრით ლუშკოვის ვიზიტი არ უნდა იყოს მთავარი თემა უნდა იყოს ის, რომ კვირიკაშვილს შეხვედრა ჰქონდა პირისპირ შეხვედრა ტრამპთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა ჯერჯერობით იმ სახელმწიფოს მეთაურები, რომელიც ტრამპს შეხვედრია. და აი ხაზგასმით შეხვედრა ტრამპისა კვირიკაშვილთან ნიშნავს იმას, რომ ამერიკის ახლანდელი ადმინისტრაცია ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველო არის სტრატეგიული პარტნიორი, რომ ესე იგი რუსეთმა ეს უნდა იცოდეს და გააცნობიეროს. და სწორედ ამ თვალსაზრისით ჰქონდა ამ შეხვედრას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ კონტექსტში რო განვიხილოთ ლუშკოვის ვიზიტი ფაქტიურად რა რუსეთის მოქალაქე ლუშკოვი ჩამოვიდა საქართველოსი ტურისტულ ჯგუფთან ერთად. ახლა ესე ობიექტურად რო შევხედოთ, ხო? ლუშკოვი დღეს არ წარმოადგენს არანაირ პიროვნებას ისეც, რომელსაც რაიმე პოსტი ეჭიროს რუსეთის სინამდვილეში. ეს არის ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელმაც გადმოკვეთა საზღვარი, მაგრამ ეხლა ერთი მხრივ ჩვენ მესაზღვრეებს ვერ ვეტყვით, რომ ნებისმიერი ადამიანი ვიზეთ გვაქვს, არ გვაქვს რაიმე ობიექტური ინფორმაცია დააკავე, იმიტომ რომ პასპორტში ლუშკოვს არანაირი ბეჭედი არ აქვს იმის მაჩვენებლად, რომ მან თქვა იყო უკვე აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამდენად მე მაგალითად ეხლა უბრალოდ მედია საშუალებებს არ აქვს ხოლმე ერთი ხმა და ერთიანები არ არიან, თორე საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე არც გავამახვილებდი ყურადღებას ლუშკოვის ვიზიტთან დაკავშირებით. მაგრამ საერთოდ კი ალბათ ჩვენ გვჭირდება აი ამ დეოკუპაციის სტრატეგიის რაღაც სერიოზულად მოფიქრება და ამ დეოკუპაციის სტრატეგიაში როგორი უნდა იყოს იმ ადამიანების მიმართ დამოკიდებულება, რომელსაც დაარღვია თქვა კანონი. თუ კანონში რამე ცვლილება გვჭირდება ოკუპაციასთან დაკავშირებით უნდა შევიტანოთ ეს და რაღაცნაირად ისეთი სიაც შეიძლება შედგეს იმ ადამიანებისა, რომლებსაც უკვე დარღვეული საქართველოს კანონი და ეს სია უნდა იყოს მარტო ჩვენი შიგასარგებლობის კი არა, გარკვეული საერთაშორისო მხარდაჭერაც უნდა გქონდეთ. როგორც მაგალითად არის ახლა დაყადაღებული ვთქვათ გარკვეული ადამიანების ანგარიშები და მთელი მსოფლიო იზიარებს ამას. ამაში ჩვენ ხელს შევიწყობს ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ესე იგი ბიუჯეტში ფაქტიურად უკვე რუსეთი როგორც ოკუპირებული ესეა ნახსენები, ოკუპაციაა ნახსენები. აი ესეთი ყველა ამ ფაქტორის გამოყენებით ჩვენ შეიძლება უფრო ზოგადი და ერთმნიშვნელოვანი სტრატეგია ჩამოვაყალიბოთ, რას ვიზამ ასეთ შემთხვევაში, თორე პრინციპში მე რომ მკითხო, დღევანდელ სიტუაციაში ვერც ვერაფერს ვერ გააკეთებდი სამართლებრივი თვალსაზრისიდან გამომდინარე. ერთი შეკითხვა მაქვს ხმის გლებთან დაკავშირებით, კიდევ იმიტომ რომ გაკეთდა განცხადებაში მებასაკუთრე სამინისტროს ხედა, რომ ისინი ვერ გადმოკვეთავდნენ და უარი დეპორტირებას საზღვრის გამოყვანაზე, თუმცა დაახლოებით 1 საათის წინ ჩვენი სიტუაციებთან მივხვდით. როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? საქმე იმაშია, რომ ოფიციალურად საქართველოს სასაზღვრო საზღვარზე გლების, ამ ღამის გლების გადმოშვება არ მოხდა. როგორც ერთიანი ჯგუფისა, მაგრამ ინდივიდუალურად ვიღაცეებმა გადაკვეთეს საზღვარი, ამისი აი კონტროლიც შეიძლება ძნელიცაა და მეორე მხრივ ვიცით რაღაცა გარკვეულ გამწვავებაზე წასვლა ყოველ მომენტში მე მაგათად არ მიმაჩნია ბიზნესშეტონილად. ის კი ცხადია რეაგირება უნდა მისცე, ის რომ თქვათ კარგი ჟესტი იყო ის რომ თქვათ გიორგიევსკის ტრაქტატის აღნიშნული ლენტები თქვათ ჩამოართვეს და სხვა, მაგრამ აი ასეთ შემთხვევაშია სწორედ ამას ვამბობ მე რომ ზუსტად უნდა იყოს რაღაცა ზოგადი სტრატეგია, ისეთი აი მარტო ჩვენ კი არა საერთაშორისო აღიარების მქონე, როგორი იქნება ჩვენი დამოკიდებულება მსგავსი შემთხვევების მიმართ, თორე ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში არ შეიძლება ახლა ასე გავაკეთოთ, მე ისე გავაკეთოთ. ეს მაინც რაღაცა ზოგადი მიდგომა უნდა იყოს ასეთ საკითხებთან მიმართებაში. საკანონმდებლო სტრატეგია. არ ვიცით ამას რა დაჭირდება, შეიძლება არ ჭირდება საკანონმდებლო, შეიძლება გარკვეული სია იყოს თქვათ ადამიანების, რომელიც ან რაღაცა წინაპირობა იყოს, ან რაღაცა მოთხოვნა იყოს საზღვრის გადაკვეთის დროს, ასე თქვათ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში რა უნდა მე მიმაჩნია რომ მაინც რასაც აკეთებს ჩვენი ხელისუფლება, ასე თქვათ პრაგმატული თვალსაზრისით გამართლებულია, რომ ნებისმიერ მომენტში არ ატყდეს ისეთი ამბავი, რომ ამას რაღაცა დიდი საერთაშორისო კი გვეუბნებიან ნაციონალები, რომ საქართველო გაქრა რადარები და არაფერიც არ გაქრა. ის რომ თქვათ ამერიკის ბიუჯეტში უკვე ესე იგი ხაზგასმითაა, რომ ასიგნება არ მიეცემა იმ ქვეყნებს, რომლებიც აღიარებენ და კონტაქტობენ და ასე შემდეგ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ტრამპის შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ არსებობს სხვადასხვა გზები შენი მიზნების მიღწევისა და ეს ყოველთვის არ არის საჭირო იყოს აი ხა გულზე მუშტის ბრაგული და ესე იგი ყვირილი და ესე იგი გააჩნია რა ტაქტიკას ავირჩიოთ. თამბაქო ეს თემა რომელიც საკანონმდებლო ორგანოში მოსვენებისას
კორექტირება მოდის რესტორნებისა და სასტუმროების სამფუძვლებლად და ასე შემდეგ. რა ნაწილი შედის ძალაში, როდიდან შედის და კონტროლი როგორი იქნება ამ ყველაფრის? თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მიღება მე მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია თავისთავად იმის გამო, რომ საჭიროა ასეთი კანონი ქვეყანაში იყოს, იმიტომ რომ საქართველოში არის კატასტროფული მდგომარეობა, იცით თქვენ, 34% მწეველია, ყოველ წელს 11,000 ადამიანი იღუპება თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებით და მათ შორის 3,000 არის მეორადი მწეველი, ანუ პასიური ადამიანი, რომელიც არ ეწევა თვითონ, მაგრამ იმის გამო, რომ ატმოსფეროა ესეთი, რომ ყველგან თითქმის ყველა საჯარო თავშეყრის ადგილებში თამბაქოს კვამლი გამონაბოლქვი, ყველაფერი ეს მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ამიტომ ამ კანონის მიღება ძალიან საჭირო იყო. ძალიან ძნელი იყო ამ კანონის მიღება, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში თამბაქოს ინდუსტრია ძალიან ესეთ მნიშვნელოვან მცდელობებს მიმართავს ხოლმე, რომ მსგავსი კანონები არ იყოს და მთელ მსოფლიოში ერთი მხრივ არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, მეორე მხრივ არის თამბაქოს ინდუსტრია და ეს არის მუდმივი ბრძოლა ყველა ქვეყანაში, სადაც კი მსგავს კანონმდებლობას აპირებენ, ან უკვე მიღებულია. და სხვათა შორის რომ გაეცნოთ თქვენ რა მესიჯებს ავრცელებენ ადამიანები, რომლებიც წინააღმდეგი არიან ამ კანონის მიღებისა, ეს მესიჯები თითქმის ყველა ქვეყანაში ერთნაირია. ჩვენთანაც, იმიტომ რომ ეს არის გლობალური ბრძოლა იმისათვის, რომ თამბაქოს მოხმარება არ შეიზღუდოს ამა თუ იმ ქვეყანაში და მათ შემოსავალი არ მოაკლდეს. ამიტომ ეს საკმაოდ რთული იყო. იმ გაგებით, რომ ინიცირება იყო ადრეც ცდილობები მაგის 2004 წელს 2008-ში, მაგრამ იმდეს აკეთებდა თამბაქოს ინდუსტრია, რომ ნულამდე დაყავდა ეს ცდილობები. კანონი იყო, იწერებოდა კანონი, მაგრამ მისი აღსრულება ფაქტიურად შეუძლებელი იყო, თვითონ კანონშივე იყო ხვრელები. აი ჩვენ როდესაც გეუბნებია, რომ თქვენ რატო ასეთი მკაცრი კანონი შემოიტანეთ, შედარებით მკაცრი, თორე ქვეყნებია, რომელშიც ჩვენზე მკაცრი კანონებია. ჩვენ რაღაც შუალედური ვართ, არ ძალიან ლიბერალური, არ ძალიან მკაცრია, მაგრამ აუცილებელი ღონისძიებებია იმისთვის, რომ ისეთი ხვრელები არ დარჩეს, რომ კანონის აღსრულება ნულამდე იყოს. ესე არ ამიტომ გავაკეთეთ ჩვენ ის, რომ არ დაუშვით სპეციალური მოსაწევი ადგილები. როგორც კი დაუშვებს სპეციალურ მოსაწევ ადგილებს, ჩათვალე, რომ კანონი აღარ მუშაობს, იმიტომ რომ თამბაქოს კვამს არ აქვს კარები. როგორც კი არის ადგილი რაღაც სპეციალური მოსაწევი, ეს თამბაქოს კვამი უკვე ვრცელდება ყველგან. ამასთან ერთად არათანაბარ პირობებში დგება ორგანიზაცია ვიღაცას აქ ეს აკრძალვა ვიღაცას არა აქ, ამიტომ მთლიანი აკრძალვა დახურულ შენობებში ეს არის ყველაზე ეფექტური. და ეს კანონში ძალიან ზედმიწევნით წერია, ჩვენ გამონაკლისი დაუშვით საცხოვრებელი სახლისთვის, ჯერჯერობით 20% სასტუმროებისა, პენიტენციარულ სისტემაში, ფსიქიატრიულ დაწესებულებებში და საქართველოს ასე ვთქვათ ტურიზმის ინტერესებიდან გამომდინარე დავამატეთ, რომ ლიცენზირებული ესე იგი კაზინოები და სიგარა ბარებშიც შეიძლება იყოს მოწევა, იმიტომ რომ ეს არის სპეციალიზირებული და თან მათ საკმაოდ მკაცრი ლიცენზიები აქვს და ასეთი კაზინოები საქართველოში სულ რამდენიმეა. ანუ რომ ჩამოაყალიბოთ სად იკრძალება, როდიდან იკრძალება? ყველგან იკრძალება. ეხლა ესე იგი ამისი ესე იგი აკრძალვა ჩვენ გვეუბნებია, რომ მთავრობის ზეწოლით და თამბაქოს ინდუსტრიის ზეწოლით თქვენ დათმეთ ვადები და სხვა. საქმე იმაშია, რომ ეს კანონი მე ინიცირება გავაკეთე შარშან 2016 წლის მაისში, ხო? და როდესაც იქ ჩვენ გვეწერა ვადები 2000 ამოქმედებისა 2017-ში ერთ წელს ვაძლევდით ჩვენ შესაბამის დაწესებულებებს და ორგანიზაციებს. როდესაც ეს კანონი გავიდა 2017 წლის მაისში, ცხადია ჩვენ იგივე თარიღებს ვერ დავტოვებდით, ხო? ერთი წელი 2018 წლის 1 მაისიდან აიგრძალება. მანამდე არის მოსამზადებელი პერიოდი. ეხლა ეს მოსამზადებელი პერიოდი არის ისთვის, ერთი თანდათანობით საზოგადოება რო შევაგუოთ ამ აზრს. მეორე თვითონ აი ამ სამასპინძლო ბიზნესს მიეცეს საშუალება, ვისაც უნდა რომ არ დაკარგოს წეველი აუდიტორიაც, გააკეთოს რაღაც ღია ვერანდები, თქვათ, ისეთი 2/3 ნახევარზე მეტი რო არ იყოს დახურული ისეთი და სხვათა შორის რამდენიმე აქვს კიდეც მე თბილისში უფრო სხვა თვალით ვაკვირდები ხოლმე აი ამ კანონის ინიცირების შემდეგ და საკმაოდ არის რამდენიმე კაფეა, რესტორანიც არის, რომელსაც აქვს ესეთი ადგილები და ამასთან ერთად ერთი კიდე ესეთი ტრიუკი, რომელიც გვასწავლეს სლოვენიელებმა და მოლდოველებმა, რომ კარგია, როდესაც ესეთი სრული აკრძალვა შედის თბილი პერიოდის დასაწყისში. ანუ 1 მაისიდან 2018 წლის, როდესაც ადამიანებისთვის ძალიან უმტკივნეულო გამოვიდეს გარეთ დარბაზიდან, თქვათ, შენობიდან და გარეთ მოწიოს. ეს ერთი. შემდეგი აკრძალვა რეკლამასთან დაკავშირებით, მასაც აქვს გარკვეული პერიოდი, 2019 წლიდან შედის ეს რეკლამების აკრძალვა. აქაც ჩვენ ანგარიში გაუწიეთ სარეკლამო ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობენ, რომ ჭირდებათ დრო, რომ სხვა პროდუქცია მონახონ, რომლის რეკლამაზეც იმუშავებენ და ესეთი ბილბორდები, გარდა ამისა, გარეთა რეკლამები,
აი რომ გამოფენილი როა ყველგან სიგარეტები, დრაივი აიკრძალება ასევე. დრაივზეც იყო ერთი გართულება, რომ რატო დრაივის აკრძალვა და სხვა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ნაკლებად ხელმისაწვდომი იყოს სიგარეტის ყიდვა. და იგივე როგორც ოფისებში ახლა ეს წეველების წინააღმდეგ კი არ არის მიმართული, ეს არის იმისთვის, რომ შეიქმნას ისეთი სიტუაცია, რომ რაც შეიძლება ვრცელი იყოს ესე იგი თამბაქოსგან თავისუფალი გარემო და ამასთან ერთად თვითონ წეველებსაც გარკვეულწილად გაუჩნდეს იმის мотиваცია, რომ იქნებ დაგვენებებია თავი.